ლეიბორისტული პარტია კონკურენტების დასამარცხებლად მზად არის. როგორია პარტიის პროგრამა, რის გაკეთებას აპირებენ ლეიბორისტები პირველ რიგში დედაქალაქში და რეგიონებში ვითარების შესაძლებლად და რაც მთავარია, ვინ არიან პარტიის კანდიდატები, ვის უნდა მისცეს ხმა ამომრჩეველმა. დავიწყოთ დედაქალაქით. თბილისის მერობის კანდიდატს წარადგენს პარტიის ცოცხალი სიმბოლო, საქართველოს მთავარი ლეიბორისტი ბატონი შალვა ნათელაშვილი. მოგესალმებით ბატონო შალვა. ხო, მოგესალმებით ტახშით. როგორ ბრძანდებით? მადლობა მობრძანდით. ბატონო შალვა, პირველ რიგში ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ რეგიონებზეც, მაგრამ რა თქმა უნდა განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს დედაქალაქი. ეს ქაღალდი თქვენი არ არის, მაგრამ არის თქვენი კანდიდატის, რომელიც დასჭირდება ქალბატონ იმ ქალბატონს არ ვიტყვი, რომელსაც ახლა თქვენ წარადგენთ. ვინ არის თქვენი კანდიდატი დედაქალაქში თბილისში და რატომ? უპირველესად სიახლე მინდა ვაცნობო ჩვენ საზოგადოებას, გამარჯვებას გისურვებთ და დღეს მოგვეკუთვნა საარჩევნო ნომერი 20. ფეხბედნიერი ყოფილიყოს ეს. გილოცავთ. მადლობთ. 90-იანი წლები. ცივი გაყინული თბილისი. მთელი პარტიის აქტივი საკონსტიტუციო სასამართლოს შენობაში ითხოვს დენის ტარიფის დაწევას და ამ დროს ქუჩას ხელმძღვანელობს და ლიდერობს ქალბატონი, რომელიც წესით უნდა ძალიან ბოჰემურ ღონისძიებებზე იმყოფებოდეს, თეატრი, სპექტაკლი, როლი, შეხვედრა, დიპლომატიური მიღება და ეს ქალბატონი გახდათ ასმათ ტყაბლაძე, ჩვენი საყვარელი ხელოვანი, საზოგადო მოღვაწე, უფლებადამცველი, ბიზნესმენი, რა თქმა უნდა, თვითონ მოგახსენებთ ამის თაობაზე, როგორ ააწყო დამოუკიდებლად ბიზნესი ხო მენეჯერული ნიჭია. ბიზნესი იგივე პოლიტიკის განუყრელი ნაწილია. იქ თუ გაქვს ნიჭი და შეგიძლია აი ამ სამხრეთში, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ შექმნა ბიზნესისთვის და ხალხისთვის, ააწყო რამე ბიზნესი უპატრონოდ, შენი ინტელექტით, ყოველგვარი ყაჩაღობის გარეშე, ყოველგვარი სტატუსისა და ძალაუფლების გარეშე, ეს ნიშნავს, რომ ასეთი ადამიანი ქალაქსაც ააწყობს და ქვეყანასაც. ვინაიდან ის არის კარგი მენეჯერი. მივესალმოთ ქალბატონ ასმათს, ბატონო შალვა, მე რა თქმა უნდა თქვენ ასე ადვილად ვერ დაგემშვიდობებით, როდესაც ქალბატონი ასმათი გაგვაცნობს თავის პროგრამას, თქვენ აუცილებლად დაგვიბრუნდებით და თქვენთან გვექნება კიდევ ვრცელი ინტერვიუ. დიდი მადლობა ბატონო შალვა, დროებით დაიკავეთ ადგილი თქვენ მეუღლის გვერდით, მოგესალმებით. ქალბატონო ასმათ, გილოცავთ პირველ რიგში იმას, რომ თქვენ გაქვთ ნომერი და უკვე ამომრჩეველს შეიძლება შემოხაზოს. მთელი ცხოვრება ხუთიანებზე ვსწავლობდი, ხუთს ღებულობდი ყველგან და ეხლა 4 მომეკუთვნა და ძალიან კარგია რომ 4 და არა 5. 4 თუ 20 ბატონო? 20, 20. მე ვერ გამოვთქვი სწორად. 20. 20? 5 გამრავლებული 4-ზე, ანუ 20 საბოლოოდ. გადასარევი 4 5-ია. ქალბატონო ასმათ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საინტერესოა და მაყურებელს ალბათ ეს კითხვა უჩნდება. თქვენ ხართ მსახიობი, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ხართ ძალიან კარგი მენეჯერი, როგორც დაგახასიათათ ბატონმა შალვამ. პირველ რიგში კარგი მსახიობი, გავაგზავნოთ. მსახიობით დავიწყოთ, შემდეგ მენეჯერი, მაგრამ რაც მთავარია, თქვენ არ გაქვთ, მოდით ასე ვთქვათ, ძალიან აქტიური დიდი პოლიტიკური წარსული თუ არ ჩავთვლით არჩევნებს, რომელშიც თქვენ დაახლოებით თუ არ ვცდები 13 წლის წინ მონაწილეობა მიიღეთ, მაგრამ აქტიური პოლიტიკური ცხოვრება ამის შემდეგ თქვენ არ გქონიათ. აი რა გამოცდილებას დაუპირისპირებთ თქვენ პოლიტიკოსებს, რომლებიც თქვენს წინააღმდეგ იბრძოლებენ თბილისის მერობისთვის? იცით, პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ უფრო პოლიტიკური კი არ არის ეს ქალაქის მერობა, უფრო მეურნე უნდა იყოს და არა პოლიტიკოსი ქალაქის მერი, პირველ რიგში მეურნე და პოლიტიკაც მოდის, რა თქმა უნდა, გვერდით რა არის. სხვადასხვა ზუსტად ამას ამბობს დავით ნარმანიაც. ნარმანიაც? ნუ ნარმანია ახალგაზრდა ყმაწვილია და მე ცოტა უფრო დიდი ხნის გამოცდილების ქალბატონი გახლავართ მეურნეობაში, ვიდრე ბატონი. სხვადასხვა აი მარჩევნებში, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. იცით რა მინდა გითხრათ, მაპატიეთ, რომ წარმადგინა ბატონმა შალვამ ორ რიცხვში, 2 აპრილს. კი ვიცოდით დანარჩენები ვინ რა, მაგრამ პირველი მიმიწვია ყველა პირველმა არხმა, ობიექტივმა, კავკასიამ და პირველმა განვაცხადე ჩემი პროგრამა, ჩემი სურვილი, პროგრამა და სურვილი. და მერე სხვათა შორის გაიმეორეს რაღაცეები სხვებმა, ისე რომ რაღაცას თუ ისინი ამბობენ, მე იმათგან არ ვღებულობ, ისინი ღებულობენ ჩემს. პირველი მერცხალი თქვენ ხართ. ქალბატონო ასმათ, ცოტა ხანში გადავალთ თქვენს პროგრამაზე უფრო კონკრეტულად და თქვენს პრიორიტეტებზე, მაგრამ ვინაიდან დავით ნარმანია ვახსენეთ, წინა არჩევნებში 13 წლის წინ თქვენი ერთ-ერთი მთავარი კონკურენტი იყო მიხეილ სააკაშვილი, რომლის დამარცხებაც თქვენ მაშინ ვერ შეძელით. ახლა თუ შეძლებთ, ახლა დავით ნარმანია თქვენი კონკურენტი, დაამარცხებთ? ეხლა უკვე მეტი გამოცდილება, მეტი ის არის და დავამარცხ, მე არ ვეჯიბრები ბატონო. მე მგონია რომ მე არ უნდა შემეჯიბროს, ჯერ ეს ერთი. მერი სიტყვა ქართულში არის ქალბატონის სახელი. ქვია ქალბატონს. არ შეფარდება მამაკაცები გამოვიდნენ მერი ვარო თქვა. ეს მე უნდა ვთქვა, მერი ვარ და მე უფრო შემეფერება ეს, ვიდრე ქალბატონო ასმათ, აი ეს სახელები რომელსაც მე ახლა ვახსენებ არ შეგეფერებათ, მაგრამ ვინაიდან მსახიობი ხართ, მოდი ასე გკითხავთ. აპირებთ გახდეთ ახალი შვარცენეგერი, ახალი რეიგანი, რომლებიც მსახიობები იყვნენ და ძალიან დიდი წარმატებას, მაგრამ მე უფრო გონებით და სიტყვით უფრო გავაკეთებ საქმეს, ვიდრე მუშტებით. შვარცენეგერი უფრო ძლიერი და ჯანიანი პატივი ბრძანდება და რეიგანი არა? პოლიტიკაში როგორ მსახიობი ბრძანდებოდა წარმატებული მსახიობი და მერე გახდა პრეზიდენტი და ბევრი კაი საქმე გააკეთა სხვათა შორის და ასე რომ თუ მათ შეძლეს რატომაც არა თქვენ. ხო, რატომაც არა მე. ქალბატონო ასმათ. როგორ ქართველები და ნაკლებები ვართ ვინმეზე? ქალბატონო ასმათ, თქვენ პარტიის წევრი არ ხართ? არა ვარ. პარტიის წევრი არ ხართ, რატომ? არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ, საერთოდ არასოდეს და ეს ჩემი სურვილია, რომ მე პარტიის წევრი არასოდეს არ ვარ და არ ვიქნები. ის იმიტომ კი არა რომ წუნობ ამ პარტიას, არა ბატონო. მე მაქვს ესეთი სურვილი, რომ დაწყებული კომუნისტების პარტიიდან, მაშინ ლიმიტი იყო კარგ სტუდენტზე თეატრალურ ინსტიტუტში და მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი სტუდენტი, ლენინის სტიპენდია, ერთადერთი სტიპენდია იყო, მაშინ ლენინი ერქვა თუ არა, ჩემ ბრალი არ არის ეს. და მეორე ნაწილი უფრო მთავარი იყო. სტიპენდიის ის გახლდით სტიპენდიანტი და შემოთავაზეს, მაგრამ უნარი განვაცხადე. და სხვათა შორის ძალიან მოწონებია, როგორც ვიცი, ჩემს რექტორს და უთქვამს, რა კაი გოგოა, რომ დღევანდელ დღეს უარს ამბობს კომუნისტურ პარტიაში ესე უბრალოდ მიღებაზე. აი ეს არის ჩემი ქალბატონო ასმათ, ახლა გადავიდეთ ყველაზე საინტერესოზე. რატომ უნდა მოგცეთ თქვენ კონკრეტულად თქვენ ხმა თბილისელმა ამომრჩეველმა? რას თავაზობთ თქვენ დედაქალაქს? რას თავაზობ დედაქალაქს? დედაქალაქს პირველ რიგში თავაზობ იმას, რომ არც ერთი თეთრი არ დაიხარჯება არანაირად არაფერზე, თუ არა ქალაქზე და თბილისელებზე, თუ არა გაჭირვებულ ადამიანებზე, თუ არა სოციალურად დაუცველ ადამიანებზე. ეს ზოგადად უფრო რომ დავაკონკრეტოთ? უფრო დავაკონკრეტოთ, მაშინ დავიწყოთ. ჯერ ეგერთი ყველა მნიშვნელოვან საკითხზე დედაქალაქში რაც უნდა გადაწყდეს, აუცილებლად ჩატარდება გამოკითხვა. აუცილებლად, ისე არა რომ მარტო მე ვწყვეტ საკითხს. მოქალაქეებს გამოვკითხავთ ყველაფერს და ისე გადავწყვეტ ყველაფერს. ეხლა პირველ რიგში რა? დაგეგმარება ქალაქის. მოვიწვევთ საუკეთესო სპეციალისტებს მოვიწვევ. ესენი არიან ურბანისტები და არქიტექტორები. ესენი ზოგი არ მუშაობს დღეს, ზოგი მუშაობს, ვინც კარგია, ყველა არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტიიდან არის, ვისთან მუშაობდა, არ არის ეს პატიოსანი, წესიერი და ძლიერი სპეციალისტი. და ისინი კომისია გადაწყვეტს ამას ყველაფერს. რომლებიც იმუშავებენ ქალაქის განვითარების გენერალურ გეგმაზე. დაგეგმარება. და ასე შემდეგ. რეკრეაციული ზონების აუცილებლად შენარჩუნება და თავიდან გაშენება. უნდა ბევრი სკვერი გაშენდეს თბილისში. უნდა შევინარჩუნოთ პარკი, რომელიც გვაქვს და ახალი პარკები გავაკეთოთ ქალაქში. აი იყო ესეთი გეგმა, მზიურის ტერიტორია უნდა გადიდებულიყო და უნდა ასულიყო მწყნეთის იქამდე, გზამდე ეს მთელი ვერა მდინარის სანაპირო. მაგრამ შეიცვალა ეს და მიდის გამწარებული მშენებლობა. ეს რისთვის ხდება ეს მშენებლობა მაღალი კორპუსების? კომერციული, რომ მოიგონ დიდი ფული. და ამ დროს შეიძლებოდა შესანიშნავი მართლა მაშინ პიონერების ქალაქს არ ქმნიდნენ, მაგრამ რატო პიონერების? ბავშვების ყოფილიყო და გაშენებულიყო კიდევ ახალი ხე დარგულიყო, ახალი პარკი და უამრავი საინტერესო რამის გაკეთება შეიძლებოდა. რამის დანგრევას აპირებთ? იცით რა, დანგრევა ცოტა ცუდი სიტყვაა, იცით, აი ნგრევა, გაფუჭება ცუდი სიტყვა, მაგრამ შეჩერება ძალიან კაი სიტყვაა. ცუდის გაჩერება ძალიან კარგია. რაც დასრულებულია ვთქვათ, აღება, დემონტაჟი ვთქვათ. დემონტაჟი არის ადგილი, სადაც აუცილებელია დემონტაჟი. მე ვიცი, რის დემონტაჟს განახორციელებდით მაგალითად? იცით რა, აი შევაჩერებდი 25 სართულიანების მშენებლობას შუა ქალაქში. ვერა უკვე ადამიანი რომელიც შევიდა ცხოვრობს, გააკეთა ყველაფერი და მოირგო იქაურობა, ცოტა რთულია იმას უთხრა, რაც გააკეთეს წინამთავრობა თაბუკაშვილის ქუჩიდან, რომ გამოყარეს ხალხი. ცხოვრობდა ხალხი და იმები საწოლები ჩამოიყვანეს ქვემოთ. ეს ძალიან ცუდი შესახედი, ხო სახლი შენდება, ვიღაცა აშენებს სახლს. აი რას გავს ეს გამაგებინეთ? ძალიან დიდი დანაშაული იყო ეს, ამას არასოდეს არ გავაკეთებ. მაგრამ მე ვიცი რომ თქვენ ადამიანი რომელიც უკვე ცხოვრობს და იცის რომ ეს მისი სახლია და ბუდე გაიკეთა, იმ ბუდის მოსვლა არ შეიძლება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაგრძელდეს ეს მაღალი კორპუსების მშენებლობა. არავითარ შემთხვევაში ჯერ ეგეთი მაღალი კორპუსი, დაბალ კორპუსს უბნელებს სახლს და ეს ბინა ხდება, ეს სახლი მთლიანად ხდება უმზეო სახლი, ხო იცით რა, არაჯანსაღია და არაჯანსაღ სახლს უკეთებ, იმიტომ რომ შენ ბევრი ფული მოიგო, იმიტომ რომ შენ 25 სართულზე, თითო სართულზე რაღაცა გადამრავლებული 2000 დოლარზე, მე რაღაც საშინელო თანხაზე ადიან და ბევრს ვეღარ წყიდიან, ყველგან გაივლით წერია, იყიდება, ტელეფონის ნომერი იყიდება, რატო ამდენი, ვის უნდა ამდენი? მე ავაშენებ ახალ სახლს, ახალ კორპუსს, მაგრამ ქალაქის გარეთ. ახალ უბნებს გავაკეთებ, სადაც იქნება თეატრიც ალბათ, სადაც იქნება კინო, სადაც იქნება ყველაფერი. მე გადავხედე თქვენ პროგრამას და თქვენ იქ ნახსენები გაქვთ აგრეთვე, რომ აპირებთ აშენებას სპეციალური საცხოვრებლის ან გამოყოფას ყოველ შემთხვევაში სოციალურად დაუცველებისთვის. ულაპარაკობ. მე ბევრი ნახე ქალაქში და ვიცი არის ძველი შენობები მიტოვებული. ფანჯრები დალეწილი და დგას და დგას. მე მაგალ დავაჯარიმებდი მის პატრონს. 10 წელი რო დგას გაუბედურებული შენობა და არაფერს არ აკეთებ, დამახინჯებ თბილისს. ვიხარ, რატო იყიდე, საიდან იყიდე, როგორ იყიდე, რა არის ეს, რატო არ აკეთებ? თუ არ ქონდა შნო გაკეთების რამის, რატო ქალაქში დგას ეს გასაცოდავებული შენობა? აი იმ შენობას ნახავ რა თანხაზე გაყიდა, როგორ გაყიდა, რა იყიდა, მოვილაპარაკებთ, რომ ჩაბარდეს მუნიციპალიტეტს და აუცილებლად გავაკეთებ ისეთ მოვაწყობ ისე, რომ მე როგორი ბინების გაცემას ვაპირებ, იცი, უბინაო ხალხზე. აუცილებლად იქნება საუწყებო ბინა. ეს არ იქნება ის, რომ ხვალ კიდე მოუნდა იმას რაღაცა ბიზნესი, მითონ ბიზნესის რაღაცისთვის ფული გაყიდა და ისე მომადგა და მეუნება ბინა არ მაქვს. არავითარ შემთხვევაში ეს იქნება საუწყებო ბინები. თუმცა ყველაფერი ასე ადვილად, რა თქმა უნდა, ქალბატონო ასმათ არ გამოვა. ჯერ ეს ერთი ამაში ჩართულია მთავრობა, ეკონომიკის სამინისტრო და მეორე, თუ უმრავლესობაში იქნება მაგალითად ქართული ოცნება და ბიუჯეტი არ დაგიმტკიცეს. არ დამიმტკიცეს. როგორც მოხდა ჩვენ ვნახეთ, ჰქონდა ასეთი პრობლემა. ისეთ მიტინგებს გავუკეთებ, რო არ უნახე არა. როგორც მერი მოუწევთ. მე როგორც მერი გავაკეთებ, აბა არ გამიკეთებია? ეს პირველი არ იქნება და უკანასკნელი, ხო? შედეგიანი იქნება ეს გამოსვლა თქვენ? რა თქმა უნდა იქნება, როგორ ხელს მიშლის უსახკაროების დასახლებაში? რა თქმა უნდა იქნება. კარგით, მოდით აქვე კითხავთ ფინანსურ მხარეზე. აი მე თქვენ პროგრამაში ამოვიკითხე, აი რომ აგრეთვე უნდა აშენდეს მიწისქვეშა ავტოსადგომები იმისათვის, რომ განიტვირთოს ქალაქი, მერის ბიუჯეტში ჩაიდება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის უპროცენტო სესხები ან დაბალპროცენტიანი სესხები. გავაგზავნებ, მე მოკლედ ვიტყვი და შემდეგ თქვენი შეფასება მაინტერესებს. შემცირდება გადასახადები ზოგადად. მე რამდენიმე პუნქტს ვკითხულობ მხოლოდ. მგზავრობა უფასო იქნება სოციალურად დაუცველების, პენსიონერებისა და სტუდენტებისთვის. შეიქმნება სოციალურად დაუცველთა ფონდი, რომელიც იზრუნებს, აი რაზეც ვსაუბრობდით, უსახკარო თბილისელების დაბინავებაზე. დედაქალაქში აშენდება მუნიციპალური საბავშვო და მოზრდილთა საავადმყოფოები, უსახკაროებისთვის შეიქმნება თავშესაფარი და ასე შემდეგ. ამას აგრეთვე ჭირდება ძალიან დიდი თანხები, არა? აი ეს თანხები საიდან მოვა? აი ხლა მოგახსენებ. თანხები, რომლებიც მერიდან გადიოდა უმისამართოდ, მისამართით გავა ის. არავითარ შემთხვევაში პირადად ჩემი ტელეფონი, მობილური ტელეფონზე იქნება ლიმიტი. აი სადაც მინდა, როგორც მინდა და ვილაპარაკებ და ამას გადაიხდის ბიუჯეტიდან, გამორიცხულია ეს. როგორ შეიძლება? და ყველა თანამშრომელს აქვს, მე როგორც ვიცი, ულიმიტოდ. ლაპარაკობენ რამდენსაც უნდა, ვისთანაც უნდა და საქმიანი ლაპარაკი, ლიმიტი დაწესდება, აი ამდენის უფლება, ასევე ლიმიტი ბენზინზე. არ შეიძლება რომ ოჯახმა იხმაროს იმის ბიუჯეტიდან ბენზინს, მანქანა მოემსახუროს ოჯახს, შვილს, ბებიას, ბაბუას, აქეთ-იქით საცეირნოდ. ეს ძალიან ბევრ შეღავათს. თქვენ ამბობთ რომ რეალურად თანხები არსებობს, უბრალოდ მიზნოთ იხარჯება. გეტყვით კიდევ რეალურად, როგორც ვიცი, მე არ ზუსტად არ ვიცი ეს საბუთით არა მაქვს ეს ნანახი ზუსტად ესია თუ არა, მაგრამ იყო ადამიანები, რომლებიც ეხმარებოდნენ ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებზე და ისინი ღებულობდნენ რაღაც თანხებს. ამათ ზოგს ერქვა თავმჯდომარე, ზოგს სხვა სახელი და ასე შემდეგ. არავითარი თავმჯდომარე და ტყუილა გაცემული ფული. რას მიკეთებს ის თავმჯდომარე? რაღაც 500 ლარს იღებს თუ 300 ლარს იღებს და ამ დროს არაფერ საქმეს, აი ეს ყველაფერი წავა ამ საქმეში. და სწორი მისამართი ექნება. ზუსტი მისამართი ექნება და სხვათა შორის მათემატიკაში სკოლაში 25 ბიჭთან მივიღე კონკურსში მონაწილეობა და პირველი ადგილი ავიღე. ძალიან ძლიერი ვიყავი მათემატიკაში, ეს დამრჩა კიდე, კი არ გამხრალა. ბიჭების დამარცხების გამოცდილებაც გაქვთ, იმიტომ რომ აქ ძირითადად თქვენი კონკურენტები ბიჭები არიან, ასე ვთქვათ. ბიჭები არიან. უკვე კაცებად წეული ბიჭები. აქაც უნდა ვაჯობო ბიჭებს აუცილებლად. ბიჭებს სხვათა შორის მე რომ ვიყო მათ ადგილას ვიტყოდი, კაი ქალბატონია, კარგ დაპირებას იძლევა, ბევრი რაღაცა აქვს გაკეთებული სასიკეთო და დაუთმობ არენაზე წავალ სხვა სამსახურში. მაგრამ რატომღაც უნდა მეროვა. მაგრამ ასეთი რამ თქვენ იცით რომ არასდროს არ მოხდება ქალბატონო ასმათ. კიდევ არა, ჯენტლემენები თუ არიან, რაღაცა ქალთან უნდა ჯენტლემენური გამოიჩინო. ქალბატონო ასმათ, კიდევ ერთი შეკითხვა რომელიც ჩდება ბუნებრივია თქვენთან დაკავშირებით. გავხსენოთ ისევ თუნდაც ის კონკრეტული არჩევნები, სადაც თქვენ ვერ შეძელით კონკურენტების დამარცხება, თქვენ თქვით რომ ახლა თქვენი გამოცდილება გაიზარდა და ბევრად უფრო სერიოზული კონკურენტი იყავით. მე პარტია მივიდა, ძლიერი პარტია უკან, ესე ხო არ არის, მარტო ხო არა ვარ, მაშინ მარტო გახლდით. ეხლა ასეთი ძლიერი პარტია, რომელსაც ძალიან ბევრი უჭერს ეხლა მხარს. პირველ ოქტომბრის არჩევნებში შარშან არ უჭერდე მხარს, მერე მოემატა და ეხლა უფრო მეტი, ეხლა უფრო. ასე რომ თქვენ თვლით რომ დაგიჯერებთ თქვენ ამომრჩეველი და დაგიჯერებთ რომ თქვენ მართლაც შეგიძლიათ ყველაფრის განხორციელება, რასაც საუბრობთ. აი დღეს ვიყავი მახათას მთაზე, მიწვეული ვიყავი, მიმიწვიეს და ძალიან ბევრი ხალხი იყო, აი ძალიან ბევრი. თითქმის ნახევარი თბილისი იქ იყო. მე აი ამ რაოდენობა ხალხიდან ჯერ არც ერთს არ უთქვამს რომ ვინ ხარ ან არ დაგიჭერ მხარს. ყველა მეუბნებოდა რომ მხარს გიჭერ. მე იმათთან ხო ანგარიშვალდებული არაფერზე, ისინი ხო ჩემთან არ არიან. აი ეს ხო არ ვიცი ვინ არიან, ხო? ეს ხო ნაცნობები, ამ მეგობარი გეუნება მხარს დაგიჭერ, კი გასაგებია რატომ გეუბნება. თქვენ ამბობთ რომ ისინი არ არიან ვალდებულები, ეს კი საკუთარი ნებით. და მეუბნებიან რომ მიჭერენ მხარს და უჭერენ ლეიბორისტულ პარტიას მხარს. აი აქ აუცილებლად ძალიან დიდი რაღაცა სხვათა შორის. აუცილებლად უნდა გკითხოთ, მე ვიცი ზოგადად თქვენი დამოკიდებულება ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც NDI-ის კვლევებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, სადაც ისედაც ამ კვლევის მიხედვით ვერც ერთი პარტია, ვერც ერთი კანდიდატი მერობის ვერ ლახავს 50%-იან ზღვარს, მაგრამ თქვენ ძალიან შორს ხართ ამ 50%-იან. გასაგებია, მაგრამ რამდენად ენდობით ამ შედეგებს? NDI-მდან ისეთი ლამაზი ის შეხვედრა გქონდა და ისე კარგად დავამთავრეთ სიმღერით. შეხვედრა. სად შედგა ეს შეხვედრა? კი, სიმღერით ვიმღერეთ და მე ერთად ვიმღერეთ მანი-მანი და რატო ვიმღერეთ მანი-მანი მოგახსენებთ ახლა. ჯერ მკითხეს ვინ ვარ. ნუ მაინც მსახიობი ვარ, ხო? დიახ. ჯერ მკითხეს ვინ ვარ, მერე მკითხეს რატომ, რისთვის და ასე შემდეგ და ბოლოს რო აუხსენი, ამიტომ, იმიტომ ლამაზად უთხარი ყველაფერი, როგორც ახლა თქვენს გეუბნები და ყველას ვეტყვი ასე და ბოლოს მკითხეს თქვენი ძირითადი კონკურენტი ვინ არის? მე უთხარი ვინ არა, ჩემი კონკურენტია რა. გაყალბება და მანი და ვიმღერეთ აბადან მანი მანი მე და იმათ ერთად და ძალიან ლამაზად დავამთავრე მაგრამ ეს ორი ქალბატონო ასმათ, შესაბამისად თქვენ გააქვთ მოლოდინი რომ იქნება მცდელობა გაყალბების? რა თქმა უნდა, ხა 12 დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა, ეს ყველა მიცის რომ ეს ესეა, როცა 12 გყავს შენ კომისიის წევრი და რაღაცა მე-13 იუდასავით გამოყავთ, მე მე-13 ერთია სხვა რაღაცა, რაღაც გაუგებარია, რა თქმა უნდა, ამას ეცდებიან, მაგრამ მე ჩემი მოსახლეობის ქალაქის ყველა ადამიანის მჯერა, განსაკუთრებით ქალბატონები იმუქრებიან, რომ არ გააყალბებინებენ და აუცილებლად დაგვიჭერენ მხარს. ნახოთ. ეცდებით რომ ესე იგი. მე წარმატებას გისურვებთ, ქალბატონო ასმათ. მე მინდა გკითხოთ, ვინ იქნება თქვენს გვერდით? ვგულისხმობ მაჟორიტარ დეპუტატებს დედაქალაქში და აგრეთვე პროპორციული სიით ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც მიიღებენ არჩევნებში. ესენი არიან პარტიის წევრები. მაგრამ ჯერ არ არის ზუსტად განსაზღვრული, არის. ზუსტად აი ზეგ შედის სია და ხო. ზეგ გამოაცხადეთ ბატონი შალვა და მე ყველაზე მეტად რა თქმა უნდა და მაყურებელსაც ეს აინტერესებს, სად იქნება ბატონი შალვა. წინასწარ მე არა მაქვს ამის გამოცხადების მაგრამ სადღაც იქნებით ესე იგი. შეიძლება არ ვიყო. შეიძლება არ ვიყო ამ ბატონი შალვა. მე ძალიან ბევრ კაი რაღაცას ვაპირებ გაკეთებაზე, არ გინდათ მოგიყვეთ. მინდა, გააგრძელეთ. ესე იგი მუნიციპალური საავადმყოფო ბავშვებისთვის და უფროსებისთვისაც. დახმარება ონკოლოგიური დაავადებისთვის, იმიტომ რომ 7000 შემთხვევა დაფიქსირდა წელს. ონკოლოგიური დაავადება, როდესაც შარშან 6 იმის წინ ნაკლები, იმის წინ ნაკლები, ესე იგი მატულობს და მატულობს. აი ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ ეს ესე არ იყოს. კი ტუბერკულიოზიდან დაავადებულებს ეხმარებიან, უფასოა მკურნალობა, მაგრამ საშინელება არის ონკოლოგიური დაავადებული ადამიანისთვის. მე მინახავს იმ საავადმყოფოში რა ხდება და ამიტომ პირველ რიგში მინდა მე გავყოლი ვარ მეგობრებს და მინახავს საშინელება არის და მინდა რომ დავეხმარო იმათ აუცილებლად. მიწისქვეშა სადგომების გარდა მიწისქვეშა გადასასვლელები აუცილებლად, იმიტომ რომ ამ გადასასვლელზე ბავშვები ეტლებით ვერ გადაყავთ. ვერ ადიან ამ ეტლებით, უფრო მოსახერხებელი მიწისქვეშა, იმიტომ ის ძალიან მაღალია. ეს ბევრად უფრო ძვირი ჯდება. და ბატონ მიწისქვეშა მერე რა რომ ძვირი არ ჯდებოდა რომ გააკეთეს თავის დროზე. ეხლაც ნელ-ნელა გავაკეთე. მე ხო არ გეუბნებით ერთ დღეში სოფელი არ აშენებულა, ხო? მე არ გეუბნებით რომ ერთ კვირაში ყველაფერს რასაც ყიდებით გავაკეთებ. ისე სხვათა შორის ერთი ის მაქვს აზრი რომ აი ამ ჩემი დანაპირებებიდან თუ არ შევასრულე რაღაცა მინიმუმი მაინც მე იმედი მაქვს რომ ნახევარს მაინც შევასრულე ერთ წელიწადში. მე გადავდგები. თუ ვერ შევასრულე და არ გამოვიდა იმის გაკეთება, რასაც მე ვპირდები. მაგრამ ამისთვის ჯერ უნდა აგირჩიონ. რა თქმა უნდა, რო ამირჩევენ, მე ვპირდები რო ამირჩიონ, იმიტომ. გარდა მაგისა, ეს მიწისქვეშა გადასასვლელები და ეს ყველაფერი, გარდა მაგისა აუცილებელი იქნება სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, რომლებსაც არც სამუშაო აქვთ, არც პენსია აქვთ, არც არავინ დამხმარე არ ყავთ და ნაგვის ყუთში არიან ჩაყუდებულები, ის აღარ უნდა იყოს, თბილისში ეს აღარ იქნება. ნაგვის ყუთიდან ყველას ამოვაღებინებ ხელს და ყველას ხელზე იქნება თანხა გაცემული. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები სხვა ქვეყანაში დახმარებას ღებულობენ სხვა ქვეყნის მთავრობიდან. და ჩვენ რა დააშავა ჩვენმა საცოდავმა ქვეყნის მოქალაქეებმა, რომ ნაგავში ქონდეთ ხელი ჩაყოფილი. სამარცხვინოა ეს. 1 იანვარს დილით მეკვლეთ ვარ ხოლმე სხვადასხვა ოჯახებს, სხვათა შორის ერთ-ერთი მათგანი ცეცილე თაყაიშვილის ოჯახია, მთელი წლების მანძილზე ვარ მეკვლე. კარგი ფეხი მაქვს და მე მგონი ლეიბორისტებსაც კაი ფეხი მოუტანე, გაიმარჯვებენ აუცილებლად. კარგი. მე მინდა ქალბატონო ასმათ ახლა სიტყვა მივიცემ. 1 იანვარს ნახე დილის 8 საათზე კაცი ნაგვის ყუთში ჩაყუდებული. ეს იცით რა იყო ჩემთვის? რომ 1 იანვარს ყველას რაღაცა აქვს სახლში და ის საცოდავი ქუჩაში გაათენა ალბათ ღამე და არაფერი ლუკმა არ ქონდა, სხვის გადაგდებულს ეძებდა იქ. ეს უნდა მოისპოს აუცილებლად თბილისში. მე 93 წელს საზღვარგარეთ მაშინ გახდით პაკისტანში და იქ რომ ნახე ეს მათხოვრები და ის ვიფიქრე რა ბედნიერი ვარ რომ ჩემ ქვეყანაში ეს არ არის მეთქი. ისეთი საცოდაობა იყო ამის ყურება და ცოტა ხანში არ გახდა იგივე ჩემი ქვეყანა. ზუსტად იგივე რაც იქ ხდებოდა. ეს უნდა მოისპოს აუცილებლად. ამისთვის გავაკეთებ ყველაფერს. იმას ექნებათ პენსიასავით, აუცილებლად მისცემ თანხას. თანხები მოიძიება ამისთვის ბიუჯეტში, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ. ქალბატონო ასმათ, მე მინდა აუცილებლად სიტყვა მივცე თქვენი ოჯახის წევრებს, რომლებიც აქ იმყოფებიან, თქვენი ქალიშვილი, თქვენი ძმა და აგრეთვე თქვენი კოლეგა. მსახიობი, რომლებიც ძალიან მოკლედ გთხოვთ, რომ ვთქვათ, რატომ უნდა დაუჭიროს თბილისელმა ამომრჩეველმა მხარი ქალბატონ ასმათ ტყაბლაძეს. მოგესალმებით პირველ რიგში. მე ვფიქრობ, რომ მას ყველა ეს პიროვნული თვისება გააჩნია, რაც ალბათ აუცილებელია. პირველ რიგში ის არის პატრიოტი თავისი ქვეყნის, მას უყვარს თავისი ხალხი. ენერგიული ადამიანია, პოზიტიური, გულწრფელი, რაც მთავარია და ვფიქრობ, რომ მისი ყველა დაპირება იქნება ნამდვილად რეალური. შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა. ერთ დღეში ეს არ მოხდება, მაგრამ მე მჯერა მისი და რაც თავი მახსოვს ბავშვობიდან, იგი ყოველთვის იბრძოდა სამართლიანობისთვის, მისი ხალხისთვის, მისი კოლეგებისთვის და იმედი მაქვს და წარმატებას უსურვებ და ყველას ვურჩევ, რომ მას დაუჭირონ ხარი, რადგან იგი მართლაც გულწრფელი ადამიანია. დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ასმათი ჩემი და კი არა ძმაც არის რა. რო გითხრათ სიმართლე, აი ხუთი დედმამიშვილი ვართ. ასმათი არის, ნუ არ ვიცი რა, ყველაფრის ისა. აი რატომ უნდა მიცენ ასმათის ხმა? იმიტომ, ნუ ერთი ჩემი და არის, რა თქმა უნდა, ხუმრობით, მაგრამ არის ძალიან პრინციპული, არის სამართლიანი და რაც მთავარია, უყვარს თავისი ქალაქი. თავისი თბილისი და აი ყველა გაჭირებულზე გულის შეტკივა, აი რა მოხდებით ქუჩაში გავილით, რომელმეს დაინახა, აი ნამდვილად რომ აი იმში ძალიან დიდი განცდა აქვს. აი ძირითადი ეს თვისებები აქვს ამ ადამიანს და არის ძალიან მებრძოლი. რაც მთავარია, მებრძოლი სულის ადამიანია. დიდი მადლობა. ქალბატონ ლია. მოგესალმებით ყველას. მე გულახდილად გითხრათ, როდესაც გავიგე, რომ წარდგენილი იყო მერობის კანდიდატობაზე, არც გამკვირვებია, იმიტომ რომ ასმათს ისეთი თვისებები აქვს. პირველ რიგში არის ადამიანი, რომელიც ყველაზე წუხს. აი თვითონ რო ამბობს მათხოვრები, ეს რამდენჯერ მანქანაში მჯდარ ვარ და მათხოვარი ბავშვი ძის იქ გაუჩერებია და ნუ რაც შეძლებია მიუწია. აი პარკებზე რო ლაპარაკობს, მაგის წინ იყო გახრიოკებული ადგილი და ეცოდებოდა ბავშვები და ერთშვენიერ დღეს მივდივარ მაგასთან სახლში და ვხედავ დგას შუაში, ყავს მეზობლები ჩამოყვანილი, ამ პარკს ასუფთავებენ, რაღაცა სკამებს დგავენ, ბავშვები გახარებულები. ნუ აი იცით რა, რაც ასმათმა აილაპარაკა, ეს ყველაფერი არის სიმართლე, იმიტომ არის რომ გულწრფელი ადამიანი. კეთილი, რაღაც საოცრად კეთილი ადამიანი, რაც ამას სიკეთე უკეთებია. ეხლა ჩვენ იმ ადამიან, თქვენ უფრო სწორედ საზოგადოება არ იცნობთ, მაგრამ მე ვიცნობ იმ ადამიანებს, მეგობრები ავათ რო გამხდარან, ექიმთან წაუყვანიან, ნუ აი ყველა სიკეთეს აკეთებს. ერთი მინდა ვთქვა, ასმათმა თქვა, მერი ქალი უნდა იყოს, იმიტომ და მე რომ მოვდიოდი ერთი რამე ვიფიქრე და როგორ დაემთხვა ჩვენი აზრები. ეს ქალაქი მამრმა დააწესა, მაგრამ ქვეყანამ დედაქალაქის სახელი მისცა და სწორედ დედა უნდა იყოს ამ ქალაქის მფარველი. ქალბატონო ასმათ, მე თქვენ გაძლევთ ბოლო წუთს უკვე ჩემი შეკითხვების გარეშე, მე ხელს აღარ შეგიშლით იმისათვის, რომ თქვენ საბოლოოდ მიმართოთ თქვენს ამომრჩეველს, რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი 15 ივნისს არჩევნებზე. იცით რატომ უნდა დამიჭიროს მხარი? რომ ყველა ადამიანის, თითოეული მოქალაქის, განსაკუთრებით გაჭირვებული ადამიანების, ინვალიდი, უნაშეზღუდულების, ვეტერანების, ყველას ჭირვა რამს გავიზიარებ. ყველას ვპირდები რომ გაუკეთებ მაქსიმუმს გავაკეთებ ყველასთვის. აბსოლუტურად პენსია რომ აქვთ 150 ლარი და იქვე ტოვებენ გადასახადებს, აუცილებლად ისე გადაიხდიან იმ გადასახადს, რომ ის პენსია დარჩეთ თავისთვის და მოიხმარონ თვითონ. ბავშვები, რომლებიც ქუჩაში და უნდა აღსდგეს ისევ სკოლა-ინტერნატი და სკოლა-ინტერნატში უნდა იყვნენ ეს ბავშვები დღე და ღამე. ის ბავშვებიც კი, რომელ ოჯახშიც ბევრნი არიან და მშობელი ვერ არჩენს მათ. ყველა ბავშვი ქუჩაში არ უნდა იყოს. უნდა იზრდებოდეს აუცილებლად მეთვალყურეობის ქვეშ. არ შეიძლება მათხოვარი ბავშვი დადიოდეს საქართველოში. ეს არასოდეს არ ყოფილა. მე იმ დროს ვცხოვრობდი, როდესაც მათხოვარი ბავშვი არ მინახავს. ყველას პირდები, მაქსიმუმს არ იქნება კარები დაკეტილი და არ შეიძლება შესვლა, არ შეიძლება მერის ნახვა. ყველასთვის იქნება ღია და ყველას მივიღებ და ყველას ჭირვარებს გავიზიარებ. მე წარმატებას ვისურვებ. დავიჭირო მხარი. მე თვითონ ჩემთვის მერობა არაფერში არ მჭირდება. მე პირადად. მე თანამდებობა არ მჭირდება არაფერში, რომ აი თანამდებობა თუ მექნება, ავწევ წარბს, ჩავჯდები ჯიპში და ისე ვივლი. არა ბატონო, მე თქვენთვის მინდა რომ გამხდე ვერი. გინდათ კარგი მერი ყავდეთ. ამირჩიეთ. რა ნომერი უნდა შემოხაზონ? რა ნომერი უნდა შემოხაზონ? 20 ნომერი. დიდი მადლობა ქალბატონო ასმათ. წარმატებას გისურვებთ. დავბრძანდეთ და მე ბატონ შალვას ვუხმობ. ისევ ახლა ჩვენ უკვე გავაგზავნებთ რეგიონებზე საუბარს. გთხოვთ კიდევ ერთხელ ტაშით მიესალმოთ თქვენს ლიდერს. ბატონ შალვა, მოდით ახლა გადავიდეთ რეგიონებზე. ძირითადად რომ მოვხაზოთ, ასე ვთქვათ, რა პრობლემებს ხედავთ თქვენ რეგიონებში და ბარემ წამოვიდგინეთ. ამ ტაშის მიხედვით ქალბატონი ასმათი არჩეული, ასე ვთვლი მე. და არა მარტო ამ ტაშის, ალბათ ვინც უსმენდა დღეს კიდევ. იმიტომ რომ აქ უმრავლესობაში ლეიბორისტები არიან. ნახოთ რა აღმოჩნდება და ფიქრობ გარეთაც უმრავლესობა ვართ უკვე. ბატონო შალვა, რა პრობლემებს ხედავთ თქვენ ძირითადად უკვე რეგიონში და გთხოვთ აგრეთვე წარგვიდგინოთ მერობის კანდიდატები, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებიან. მაშინ თქვენი ზნებართვით იმ პატარა მოკლე რეგლამენტში რაც ვერ ჩავტიეთ თბილისთან დაკავშირებით. დიახ. ვაღიაროთ რომ თბილისი დედაქალაქია, თბილისი საქართველოს გულია პირდაპირი გაგებით, მათ შორის ეკონომიკური გაგებით. ბიუჯეტი რესპუბლიკის ის 8 მილიარდი უდიდესი ნაწილი შედის თბილისიდან. ქალაქის ბიუჯეტი თვითონ 800 მილიონი ასევე იკრიფება თბილისიდან და თბილისელებისგან. და ამიტომ იქ არ შეიძლება ისეთი ადამიანის მიშვება, ვინც შეიძლება ცდუნებას ვერ გაუძლოს. რისი მოწმეებიც არაერთხელ ვიყავით ჩვენ თბილისის მერიის და ხელმძღვანელობის მაგალითზე დაწყებული შევარდნაძის დროიდან. სხვათა შორის დღეს საინტერესო პრეცედენტი მოხდა, მიუსაჯეს 6 წელი ისრაელის ექს-პრემიერ-მინისტრ ეხუდ ოლმერტს, რომელიც გახლავთ ლეგენდარული პრემიერი, მაგრამ რაღაცა პერიოდში თავის და საუბედუროდ იმუშავა ტელ-ავივის მერად, რა დროსაც აიღო თურმე ქთამი $145,000 დოლარი. ეხლა ჩვენ მერებს რამდენი მილიონი აქვს წაღებული ნახეთ. და 6 წელი მიუსაჯეს ამის გამო, ანუ ცდუნებას ვერ გაუძლო ამ ლეგენდარულმა პიროვნებამ. ჩვენ როდესაც და სხვათა შორის თავისი პარტიის დასაფინანსებლად ჭირდებოდა თურმე ეს, როგორც ირკვევა. ჩვენ როდესაც ვარჩევდით თბილისის მერობის კანდიდატს, აქცენტი ჰქონდა აღებული მის არაპარტიულობაზე. თბილისის მერია და დედაქალაქი არ შეიძლება ვინმეს პარტიული სალარო იყოს, ის ყველა თქვენგანი სალარო უნდა იყოს, ყველა თბილისელი. და როგორც კი პოლიტიკოსი მივა, ჩემი იქნება თუ სხვა, ეხლა მე არ მინდა განყენებულად განვიხილოთ საკუთარი თავი. ჩემი იქნება თუ სხვა, ის იზრუნებს პარტიის სალაროზე, პარტიის ფინანსებს, პარტიის წევრთა დასაქმებაზე და თბილისი ისევ ისე დაავიწყდება, როგორც ავიწყდებოდა დღემდე არსებულ მერებს. ჩვენ ამას აღარ დაუშვებთ, ეს აღარ უნდა დაუშვათ. თბილისის მერი უნდა იყოს ზეპარტიული, საერთო ეროვნული ფიგურა, რომელიც იქნება ყველას ოჯახის წევრი ყველა თქვენგანის. და ასეთია ქალბატონი ასმა. დამერწმუნეთ, რომ მე არ ვაჭარბებ და ემოციით არაფერს არ ვამბობ. რადგანაც მაქვს საკმაო გამოცდილება მათ შორის პოლიტიკიდანაც, უშუალოდ გამეგო იქ რა ამბები ხდება და რა ამბები ტრიალებს. როდესაც 98 წელს საკრებულოს არჩევნები შედგა და მაშინ გავიყვანეთ დეპუტაცია, მაშინდელი მერი, მე არ მინდა ეხლა ეს საზემო საღამო ასე ვთქვათ, ვინმესთვის არასასემოვნო ვაქცევ და გვარს არ დავასახელებ, შემხვდა, ნუ ჯერ არ ვაპირებდი მასთან აუდენციას, მაგრამ ეხლა ქართველები ვარ და თვითონ პარტიაში მითხრეს, რომ არ შეიძლება ეხლა ასე განყენებულად ქალაქის საქმეებზე, ყველაფერზე ხო არის საჭირო ლაპარაკი და ნუ დავთანხმდი და შევხვდი და რა შემომთავაზა, იცით? ვაკეში მოგცემთო 2 ჰექტარს, სადღაც დარჩა ვაკეში 2 ჰექტარი, მე არ ვიცი. ისრაელიდან ჩამოვიყვან ბიზნესმენებს 6 მილიონად ვაყედინებ და გვითანამშრომლობთო. მე ვთხარი, ასეთი პირობით ჩვენთან თანამშრომლობა არ გამოვა. და შეგიძლია შენ გზაზე წახვიდე და მე ჩემი გზით გავაგრძელებ ბრძოლას. ამის შემდეგ დაიწყეს ჩემი დეპუტატების ყიდვა იქ. საერთოდ ერთი რამ იცოდეს საზოგადოებამ, ვისაც ეს აინტერესებს. როცა არ იყიდება პარტიის ლიდერი, მაშინ ყიდულობენ აქტივს ხალხო. მე სანამ პარტიის თავმჯდომარე ვარ, არ გავიყიდები, პირობას გაძლევთ და არც პარტიის თავმჯდომარეობის შემდეგ. ბატონო შალვა. ამიტომ თბილისში გიორგი ძალიან ბევრი მაცდუნებელია. ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, აი სასწორზე გასავლელი ხაზებია და ხიდებია. ამიტომ იქ უნდა იყოს ადამიანი, რომელიც არის ბუნებით დისიდენტი, ბუნებით რევოლუციონერი, უსაზღვროდ შეყვარებული თავის ქალაქზე. ეხლა ქალის კანდიდატურა რატო ავარჩიეთ კიდე გარდა იმ ღირსეული თვისებების, რაც ქალბატონ ასმაც ახასიათებს და შემკულია მისი სული და მისი გარეგნობა და ყველაფერი. მოდი ვთქვათ პირდაპირ. მამაკაცები რას წარმოადგენთ? გაჭირვების თქმა არ შეგვიძლია, ეს არ არის მამაკაცურ ბუნებაში. წავალთ, დავლევთ, ან ვიჩხუბებთ, ან რა ვიცი, რაღაცა სხვა საქმეს გავაკეთებთ, მაგრამ გაჭირვებას ვერ შევჩიულებთ ვერავის. სად ქალი რომ მივა ქალ მერთან და შეშჩიულებს გაჭირვებას, რომ აი ასეთი მდგომარეობა ოჯახში და დამეხმარ, იმას არ მოერიდება თქმა, თან ქალთან, თან იმ ქალ მერთან, რომელსაც საშუა ბიურო არ ეკნება, დაცვა არ ეყოლება და ჯიპების კორტეჟი არ ეყოლება. და რომ ამით დარწმუნებული ვარ, არ სვამს და არ ჩხუბობს. თავისთავად ცხადია. ანუ კაცი ვერ მივა. კაცი გაჭირვებაზე ვერ მივა და ვერ ეტყვის, მით უმეტეს ქალს ან კაცს, რომ აი ეს მიჭირს, იცით, იშვიათია რომ ეს ნაბიჯი გადადგას მამაკაცმა. ამიტომ თბილისს, რომელსაც დღეს ასე უჭირს და უჭირს არა იმის გამო, რომ თბილისელები ვინმეზე ნაკლებები არიან, ან ლონდონელებზე, ან პარიზელებზე, არა, მათზე მეტნი არიან ისტორიითაც და ყველაფრითაც. უარგისი ხელისუფლება ეყავთ ქალაქშიც და ცენტრშიც. ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს ღირსეული ხალხი და ნახეთ მერე რა ცხოვრება იქნება. ბატონ შალვა, რა თქმა უნდა, თბილისი ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომაც ჩვენ დიდი ნაწილი გადაცემის სწორედ დედაქალაქს დაუთმეთ, მაგრამ ახლა გადავიდეთ სხვა ქალაქებზეც. და ერთი პატარა მონაკვეთი, ბატონო გიორგი, ბოროტად ვიყენებ თქვენს დემოკრატიას და ჰუმანურობას. კიდევ რა იყო, ეს საერთო გლობალურ პრობლემებს უკავშირდება და ამიტომ ვიქცევ თქვენს ყურადღებას. რა იყო მიზანი, როდესაც მიზეზი ჩვენ შევარჩიეთ და შევთავაზეთ ქალბატონ ასმაც ეს თანამდებობა და ეს კანდიდატურა შევარჩიეთ. სამწუხაროდ, ყველა ჩვენი უბედურება, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არ არის გამოწვეული შევარდნაძის, სააკაშვილის, ივანიშვილის ან პავლიაშვილის გამო. ჩვენი უბედურებების ძალიან დიდი წილი, განსაკუთრებით ბოლო 20 წლებში, გამყიდველი ელიტარული ინტელიგენციის გამყიდველობით, სულმოკლეობით და ვერცხლმოყვარულობით არის გამოწვეული, სადაც არასოდეს ქალბატონ ასმაც მონაწილეობა არ მიუღია. ერთადერთი აი ამ აკადემიური წრეებიდან ადამიანი, რომელსაც არ მოუვლია პარტიები, ლიდერები, არ ურბენია ვიღაცა ფულიანი ლიდერების დავალებებით პარტიულ აქტივისტად, იმისათვის რომ თანხა ეშო, აი სირცხვილი არ არის, რო უყურებ ტელევიზორს და გამოდის, ახლა ყველას არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ ძირითადი ნაწილი სამწუხაროდ ასია, გამოდის მწერალი, ან მსახიობი, ან პოეტი, ან სპორტსმენი და ვიღაცა პოლიტიკოს აქებს, უკვე ცხადია რომ იმისგან იმ დღეს ან წინა დღეებში ფული აიღო, ან ხვალელობდება ამას. და აბა ნახეთ, რა ელიტა ყავდა ჯერ საქართველოს, აღარ გვინდა ნუ წავალთ შორს. შიმშილით ხვდებოდა ექვთიმე თაღაიშვილი პარიზში. ის და მისი მეუღლე ნინა პოლოტარსკაია მაწონს ადედებდნენ იმას ხედიდნენ შანზელიზეზე. და მილიარდობით და მილიონობით ოქროს საგანძური ებარა ექვთიმეს და ხელი არ მოკიდა. მე წარმომიდგენ ახლა ზოგიერთ ჩვენს ელიტარულ ინტელიგენციას რო ეს ოქრო ჩაუგდო ხელში, რა მაწონს შეაყენებს იქ. მთლიანად გაყიდ. ხო? ავიღოთ, მაგრამ ბოლოს ეს ექვთიმეობა მობერდა და მოკვდა ქართულ ელიტაში, მეგობრებო. და ისინი გადაიქცნენ ხელის გოგო ბიჭებად, ივანიშვილი, სააკაშვილი, შევარდნაძე რა მნიშვნელობა აქვს? ხო? ეს იმ პიროვნებების ბრალი კი არ არის, ვინც ისინი დაიქირავა. ეს მათი სულმოკლეობის ბრალია. აბა ვნახოთ გარეთ რა ინტელიგენცია ჩვენს გარშემო. სორჯენიცინი 70-იანი წლების შემდგომ ეს ცნობილი აკადემიკოსი, რომელმაც გამოიგონა პირველი წყალბადის ბომბი მსოფლიოში, უცბად აჯანყდა საბჭოთა წყობის წინააღმდეგ. აჯანყდა ის რა ქვია, სახაროვი, სორჯენიცინი, რომელიც ასევე ესე იგი ცნობილი ინტელიგენტი და ცნობილი მებრძოლი ადამიანი და ის გულაგის არქიპელაგი რო დაწერა, ხო? არაფერი არ აკლა, არც პრემიები, არც ეკასევრობა, არც უზენაეს საბჭოსევრობა. აჯანყდა და ბოლოს გააძევეს, გააგდეს საბჭოთა კავშირიდან. რა გვინდა შორეული ამბები? აგერ ეს რა ქვია, მაკარტიზმის ეპოქას ვერ გაუძლო ჩარლი ჩაპლინმა შეერთებულ შტატებში. ის წამოვიდა, დატოვა შეერთებული შტატები დემოკრატიის სამშობლო მართლა და შვეიცარიაში გარდაიცვალა. იქ ცხოვრობდა, ხო? ჩვენ გვჭირდება დისიდენტი, რევოლუციონერი, მებრძოლი ელიტა და არა კონფორმისტი და ვიღაცის გადაგდებულზე მორბენალი და აი ქალბატონი ასმათი ამ ნიშნით არის შერჩეული კიდევ ერთი კომპონენტი. ახლა დავბრუნდეთ შეერთებული შტატებიდან და არ დაგვეჩაგროს რეგიონები. ესენიც თქვენი კანდიდატები არიან. წარმოგიდგენთ. არა, რეგიონები დაჩაგრას ნამდვილად არ ვაპირებ. მით უმეტეს ახალი კანონის მიხედვით გაიზარდა თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა. მე ვიცი რომ დღეს ყველა 12-ვე ქალაქის მერობის კანდიდატი აქ არ არის წარმოდგენილი, მაგრამ მე გთხოვთ გაგვაცნოთ და გააცნოთ პირველ რიგში ამ მომრჩეველს ის ადამიანები, რომლებიც იბრძოლებენ ქალაქის მთავრობაში. უდიდესი სიამოვნებით შევასრულებ ამ მისიას. მე მინდა წარმოგიდგინოთ რუსთავის მერობის კანდიდატი ბატონი რევაზ რიჟამაძე. აგერ გრძანდება. იურისტი, ადვოკატი, უფლებადამცველი და მთელი საქართველო უყურებს ბოლო თვეებში რუსთავში განვითარებულ მოვლენებს, როგორ შეისყიდა კალაძის მაფია მის მთელი ხაზები, როგორ უნდათ რომ 5000 მძღოლი თავისი ოჯახით დატოვონ ულუკმაპურო, როგორ შეიყვანეს ის რაღაცა ყვითელი მიკროავტობუსები და როგორ აწყობენ საკუთარ ბიზნესს და მთელ ამ პროცესებს ხელმძღვანელობს და ლიდერობს ბატონი რევაზ რიჟამაძე და აი ესეთი ლიდერები გადაარჩენენ საქართველოს რუსთავში, თბილისში, ქუთაისში და ყველგან. მე მიმაჩნია რომ ის არის ქალბატონი ასმათივით რეალურად გამსვლელი ამ პოსტზე და დარწმუნებული ვარ, რომ მისი პირველი გადაწყვეტილება იქნება აი ამ მაფიოზური კომპანიის გამოძევება რუსთავიდან და რუსთავის ტაქსების და რუსთავის ტრანსპორტის დატოვება რუსთაველების ხელში. შემდეგი, გადავიდეთ შემდეგზე. დიდი სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ახალგაზრდა პოლიტიკოსი, მაგრამ ძალიან ჭკვიანი და უკვე გამოცდილი ქუთაისის მერობის კანდიდატი ირაკლი კიკვაძე. მე მიმაჩნია და კარგად დაიხსოვნეთ ეს ახალგაზრდა, რომ ის თავის სიტყვას ქართულ პოლიტიკაში კიდევ იტყვის. მისი ინტელექტი, მისი ზნეობა, მისი ბრძოლა, რაც ჩვენ მაგალითზე, ჩვენ ფორმატში გასწია ლეიბორისტულ პარტიაში, მაძლევს იმის საშუალებას, ვიფიქრო, რომ იგი ღირსეული კანდიდატია, რათა უხელმძღვანელოს ძალიან დიდი ტრადიციების ქალაქს, უძველეს ქალაქს, მსოფლიო იუნესკოს ხუთეულში შეყვანილ ქუთაისს, სადაც განისვენებს დიდი მეფე, ბრძენი მეფე აღმაშენებელი, საიდანაც დაიწყო ქართული სახელმწიფოებრიობა და დარწმუნებული ვარ, რომ ის ამ მიზანს მიაღწევს აუცილებლად. ქუთაისელების დახმარებით. შემდეგი კანდიდატი. მე მინდა დიდი სიამოვნებით ასევე წარმოგიდგინოთ ოზურგეთის მერობის კანდიდატი მირზა ჩხიკვიშვილი. ალბათ უფროს თაობას და არც თუ ისე უფროს ახალგაზრდასაც ახსოვს სპექტაკლი და დღესაც უყვარს დარაბებს მიღმა გაზაფხულია, სადაც მთავარ როლს თამაშობდა რეზო ჩხიკვიშვილი, ქართველი აქტიორი, რომელიც დღეს გერმანიაში მარჯანიშვილის თეატრის გერმანიაში გრილოს სახელობის თეატრის წამყვანი აქტიორი, ალბათ პირველი შემთხვევაა, რომ ქართველი მსახიობი გახდა გერმანულენოვანი მსახიობის და დიდი პოპულარობის სარგებლობს იმ ქვეყანაში და იმ ქალაქში და მისი ძმისშვილია ბატონი მირზა. ეხლა რა თქმა უნდა, მარტო რეზოს ძმისშვილობა არ არის საკმარისი მერობისათვის, ის არის ნიჭიერი, ინტელექტუალური, წესიერი, პროფესიით ეკონომისტი, კარგი წრის კარგი ოჯახის, კარგი ტრადიციების წარმომადგენელი და დამერწმუნეთ ისევე როგორც ქალბატონი ასმათი, ბატონი მირზაც იქნება ზეპარტიული იმ საკითხებში, რაც ეხება ჩვენს გურიას, ჩვენს ოზურგეთს, ჩვენს სიამაყეს, სადაც ჩაკლეს ტრადიციული მეურნეობის დარგები, სადაც ჩაის პლანტაციებში ყმუიან ტურები იმის გამო, რომ უცხოური ჩაი უნდა გაასახონ აქაურ ჩვენ ბაზარზე და ჩვენ თურმე არ ვარგა, სადაც ციტრუსები არ იცის, სად ჩააბაროს გლეხმა და ის მილიარდელის დაპირებები იმის თაობაზე, რომ ციტრუსი თურმე აღარ გაუფუჭდებოდა მისი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აორთქლდა და სამჩაღლება თუ მიწამ ვერავინ ვერ გაიგო და დაულპათ იმ ხალხს ეს უძვირფასესი პროდუქცია, აი ყველაფერს ამას დარწმუნებული ვარ, მირსა მიხედავს ისევე ალალად და ისევე მაღალ მებრძოლური თვისებებით, რაც მის გვარს და ჯიშს ახასიათებს. და გაყრის ტურებს ჩაის პლანტაციებიდან. ორფეხა ტურებს გაყრის პირველ რიგში ხელისუფლებიდან და ჩაის პლანტაციებიდანაც, რომლებიც დაუფლებული არიან იქ ამ სიტუაციაში. შემდეგი კანდიდატი ბატონო შალვა. მე მინდა წარმოგიდგინოთ ერეკლეს ქალაქის, ჩვენი თელავის მერობის კანდიდატი. ქალბატონი ქეთევან ზაქარიაშვილი. მრავალშვილიანი დედა, 4 შვილის დედა. ჩვენი პრეზიდენტის, პირველი პრეზიდენტის ბატონ ზვიად გამსახურდიას ერთგული მიმდევარი ოჯახიანად, მისი მეუღლე ბატონი ზვიადი ძალიან უახლოეს გარემოცვაში, დაცვაში ერთგულად მსახურობდა ბოლომდე და დარწმუნებული ვარ, რომ ერეკლეს ქალაქში ჩვენი თელავის სახელოვანი საზოგადოება გააკეთებს ღირსეულ არჩევანს და დარწმუნებული ვარ, რომ არც მე და არც ისინი არ ინანებენ ქალბატონი ქეთევანის არჩევით. და აი ერეკლეობა უნდა გადაედოს ჩვენს ქართულ ელიტას და მერე იქნება ქვეყანაში დოვლათი, სიუხვე და ზნეობა, რაზეც დაიბადა ერეკლე, იმ ტახტზევე მოკვდა. ისე კი არა, პანტას და ტყემას რო ჭამდნენ, ტყეებში ეხლა ჯიპებით რო დადიან. ისე არ უცხოვრი ერეკლეს. და ამიტომ ერეკლეობა და თელაობა უნდა გადაედოს ჩვენს მთავრობას და ხელისუფლებას ამ გაგებით და დარწმუნებული ვარ, ეს ასე იქნება. და მერობის კიდევ ერთი კანდიდატია ჩვენთან ერთად. და მე მინდა ასე ვთქვათ, ბოლოს გემრიელ ლუკმას ინახავენ რომ რა თქმა უნდა, ხო? ყველა გემრიელია, ვიმეორებ. წარმოგიდგინოთ ბათუმის მერობის კანდიდატი, ჩვენი სამაყო ბათუმის ბატონი ნუგზარ ჩხაიძე. უზენაესი კანონიერი უზენაესი საბჭოს წევრი, მრგვალი მაგიდიდან, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი, საქართველოში აი ერთეულები არიან სოციოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი და ის არ აკეთებს ისეთ სოციოლოგიურ გამოკითხვებს, ჩვენ რო ვიცით და რომლებიც არასწორ გზაზე გვაყენებენ ხშირად. მე გკითხავთ აუცილებლად ამასთან დაკავშირებით დაასრულეთ და შესაბამისად მე მიმაჩნია რომ ბათუმს სჭირდება სერიოზული მიხედვა, ბათუმს სჭირდება პატიოსანი ხელი, პატიოსანი გული. პატიოსანი ხელი გულიდან მოდის და სულიდან მოდის და ბატონი ნუგზარი ამ ტრადიციების, ამ იდეის მატარებელია, მას არასოდეს ზვიადისტობა, ეროვნული მოძრაობის მანდატი არ გამოუყენებია პურის ტალონად, არ გამოუყენებია დაწინაურების საფუძვლად, როგორც რო ხედავ ყველა პარტია რომ მოიარეს, დავარქვი ამას ქართული პოლიტიკის ძიძუგურიზაცია. სამწუხაროდ, ნუ ეს მაგალითად რომ იმისნაირები ბევრები არიან ამ მანდატით რომ დარბიან იქით აქეთ ყველა კოალიციაში და ყველა პარტიაში. ამიტომ მე მგონია რომ ბატონი ზვიადის სულიც არ ინანებს მისი არჩევით და პირიქით გაიხარეს ბათუმის მერად. ძალიან კარგი, მე წარმატებას ვუსურვებ თქვენს კანდიდატს. აი ეს არის ჩვენი სახელოვანი კოჰორტა ამ დღეებში კიდე ყველაფერი. რა თქმა უნდა არ არის ყველაფერი. აგზის ძალიან ღირსეული ხალხი, პარტიის აქტივი, ახალგაზრდობა და მთელი ჩვენი ბრძოლა, მთელი ჩვენი არსებობა, მთელი ჩვენი ყოფნა მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენ ხალხს დაუბრუნოთ ის ლამაზი ღიმილი, რომელიც ესოდენ უხდებოდა და უხდება. ბატონ შალვა, აი ახლა ვისაუბროთ იმ სოციალურ გამოკითხვებზე, რომელიც თქვენ დასაკვირველად NDI მოდით ამჯერად, სადაც თქვენ 44%. შეიძლება გაგიკვირდეთ და ამ შემთხვევაში NDI-ს ვეთანხმები ობიექტურად აწევთ. თუმცა როდესაც გამოქვეყნდა ეს სოციოლოგიური გამოკითხვა, თქვენ მაგრამ როცა 44 გვაქვს ხოლმე და 2%-ს გვიწერენ, მაშინ არის ჩვენი აღშფოთება სავსებით ბუნებრივად გამოწვეული. თქვენ თან აკრიტიკებთ, თქვენ თან ეთანხმებით ამ კვლევას. მე მაყურებლისთვის მინდა შევახსენო მას, რომ 44% გაქვთ თქვენ 10%-ით წინა კვლევასთან ნოემბრის კვლევასთან შედარებით მომატებულია თქვენი რეიტინგი და მოწონების რეიტინგში ფაქტობრივად ერთადერთი ოპოზიციონერი ხართ, ვგულისხმობ არასაპარლამენტო ოპოზიციას, რომელიც მოხვდა პირველ სახელებს შორის და დიდად არ ჩამორჩება სხვა პოლიტიკოსების რეიტინგი და 10%-ით დაიკლო აგრეთვე იმ ადამიანთა რიცხვმა, რომელთაც თქვენ აქამდე არ მოსწონდით. ეს კარგია, ერთმანეთს უგებთ და ერთმანეთის გვესმის. გაიგო ხალხმა, რომ ჩვენ ყოველთვის სიმართლეს ვეუბნებით მათ, რაც არ უნდა ეს მწარე იყოს, რაც არ უნდა ეს საზიანო იყოს ჩვენთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი ოჯახისთვის, ჩვენი პარტიისთვის. რამდენჯერ გავწირეთ თავი ამ სიმართლისათვის. და კიდევ ერთხელ მტკიცდება, რომ სიმართლე არის დაუმარცხებელი, ხალხო. ხალხი ხვდება იმას, რომ ჩვენ მაშინ მართლაც ვეუბნებოდი და იმიტოა რეიტინგი აწეული და არა მხოლოდ იმის გამო, რომ თქვათ ისმენენ რაღაც ახალ-ახალ პოსტულატებს. თქვენ ამ ნაწილს ეთანხმებით, ეს აქ საუბარია პირადად თქვენს რეიტინგზე 44%-ზე, მაგრამ პარტიას თქვენ თვითონაც იცით, რომ ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს. აი აქ რატომ არ ეთანხმებით? ბატონო გიორგი, თქვენ როგორც ასეთ ნიჭიერ ჟურნალისტს შესანიშნავად გესმით, რომ პარტიის რეიტინგი იგივეა, რაც ლიდერის რეიტინგი. ეს არის მსოფლიო წესი, მე არ გამომიგონი. შესაბამისად, პარტიასაც აქვს 44%. და არა ის 2%. არა ის 2, რა თქმა უნდა. 2 არა 4 დაწერეს, მერე მეორე გამოკითხვით 8 დაწერეს, 9. ეს უკვე სოციოლოგიური მანიპულაციის ნიუანსებია. თავარი გახლავთ ის, რომ ჩვენმა საზოგადოებამ სავსებით სწორად შეაფასა თეთრი და შავი, კეთილი და ბოროტი, ტყუანი და მართალი. ეს სოციოლოგიური გამოკვლევები, ბატონო გიორგი, რო ჩაეტარებინა ჩვენ საპატივსაცემო NDI-ს, აი ახლა, რაც ივანიშვილის პირადი განკარგულებით ხას უსვავ, ესეთი ცოდვაა, რომ თუ ვინმეს დააბრალებ ტყუილად, თვითონ დაიჟები. ივანიშვილის პირადი განკარგულებით მონა პარლამენტმა მიიღო ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც ფაქტიურად ნიშნავს ერთადერთს პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩააყენონ სექსუალური უმცირესობები მათი შემდგომი ერთმანეთზე დაქორწინებისა და შვილად აყვანის პერსპექტივით. სხვა ეს არაფერს არ ნიშნავს, ნებისმიერი იურისტი და ნებისმიერი პოლიტოლოგი ამას გეტყვით, და ეს ყველაფერი მოხდა ამ ბატონი ბიძინას კურთხევითა და მაპატიეთ ამ სიტყვაზე განკარგულებით. პირდაპირ მივიდა უმრავლესობის ხმაზე, არც დაუმალია და დღეს მახათას წმინდა მონასტერი იხსნებოდა. ქალბატონი ასმათი ბრძანდებოდა მოგახსენათ, მე სამწუხაროდ ვერ შევძელი და ტელევიზიით უყურებდი. როგორ მიბრძანდა ეს ბატონი მაპატიეთ და ურცხვად აი ამ კანონის მიღების შემდეგ იმ ეკლესიასთან, რომელი ეკლესიის ნაყოფია საქართველო, რომლის შვილები ვართ ყველა ჩვენ და რომლის დახმარებითაც სხვათა შორის მოვიდა ხელისუფლებაში. აი ახლა რომ ჩაატარო სოციოლოგიური გამოკვლევა, ოცნებისა და ივანიშვილის რეიტინგისგან არაფერი აღარ არის დარჩენილი ნაცარტუტის გარდა. ამიტომ არის სავსებით ბუნებრივია. ეს სავსებით ბუნებრივია, რადგან აი ამგვარი მკრეხელობა არ უკადრებია და არ გაუბედია ჯალალედინს, თემურლემს კი შემოდიოდნენ, ხოცავდნენ, გვარბევდნენ, მაგრამ ესეთი წესები შემოეტანათ ჩვენთვის, ახლა სწორად გამიგეთ, მე არავის უფლებებს არ ვარღვევ, სექს უმცირესობაც ჩვენი მოქალაქეებია, მათ არავინ არ უნდა შეეხოს, რა თქმა უნდა არავინ არ უნდა გალახოს, თუ ვინმე რამეს დაუშვებს, ისე უნდა დაისაჯონ, როგორც ჩვეულებრივ ადამიანზე დამშოვებელი და შემხები, მაგრამ მათი ჩაყენება პრივილეგირებულ მდგომარეობაში ეს ხომ არ ნიშნავს წახალისებას საზოგადოებისას, რომ იცით, ეს კარგი მიმართულებაა და ნუ მოგერიდებათ, გაწევრიანდით, თქვენ სპეციალური კანონი დაგიცავთ. დღევანდელი მსოფლიო პრაქტიკით სპეციალური კანონმდებლობა დაცვის თაობაზე აქვთ პოლიციის მუშაკებს და სახელმწიფო დაწესებულების თანამდებობის პირებს და ვენის კონვენცია დიპლომატიური დაცვისა და იმუნიტეტის შესახებ 60-იან წლებში მიღებული. და დღეს უკვე ჩვენს კანონმდებლობაში აი ამ დიპლომატებთან, აი ამ სპეციალური სახელმწიფო თანამდებობის პირებთან ერთად სპეციალური ნორმით ხდება ვითომ დისკრიმინაციის თავიდან აცილების მიზნით სექს უმცირესობათა უფლებების დაცვა, ნაცვლად იმისა, რომ დაპირებები შეესრულებინა, პროცენტი დაეკლო ბანკებზე, ანაბრების გაცემა დაეწყო, ნაცვლად იმისა, რომ სამუშაო ადგილები აღედგინა, ნაცვლად იმისა, რომ დაპირებული 100-ის ქარხნიდან და ფაბრიკიდან ერთი 20-დან მაინც ამოსულიყო ბოლი, ნაცვლად იმისა, რომ წართმეული დაებრუნებინა ხალხისთვის, ნაცვლად იმისა, რომ შეწყვეტილიყო ჩვენი ხალხის გაქცევა საზღვარგარეთ მონება და პლანტაციებში მუშებად, აიღო და უკეთესი ვერაფერი მოიფიქრე გარდა იმისა, რომ სექს უმცირესობებს შეუქმნა განსაკუთრებული პირობები. რა რეიტინგი შეიძლება ქონდეთ ამათ და რა ნამუსით შეიძლება გამოდიოდნენ ესენი და დღეს კიდევ გთხოვდნენ ხმებს. მე ამ შემთხვევაში აღნიშნულ პოსტულატს ვამბობ როგორც საქართველოს მოქალაქე, ჩვეულებრივი ადამიანი შალვა ნათელაშვილი. დავანებოთ პარტიულობას თავი. მე ვარ შეურაცხყოფილი და აღშფოთებული იმის გამო, რომ ამ ბატონმა, ამ ფულის ტომარამ მოატყუა ჩემი ხალხი, ჩემი სისხლი და ხორცი და მე პირადად არ ვაპატიებ ამ მოტყუებას. მიუხედავად იმისა, რომ ვაფრთხილებდი ხალხს თავის, მაგრამ შეგდებულად არ მოხმავდები ამ თემას, იმიტომ რომ ეს ძალიან შორს წაგვიყვანს. არა, შორს არ წაგვიყვანს, ეს სერიოზული თემაა. კამპანიიდან უბრალოდ სერიოზული თემაა, ამას გულისხმობ, რომელსაც ძალიან კიდევ ღრმა განხილვა ჭირდება. რომელიც არ მოუხვევია, მოდი, არც ამერიკას და არც ევროპას ჩვენთვის. ევროპაში არის უამრავი ევროკავშირის წევრი ქვეყნები, სადაც ამგვარი კანონის მიღების გახსენებაზე შეიძლება თაყვება დაამტვრონ ნებისმიერ კანონებებს. კანონებზე საუბრობ. ეს ამის ინიციატივა და რატო, იცით გითხრათ? დიახ. იმიტომ რომ ამის მილიარდები ინახება დასავლეთის ბანკებში. იცის რომ აქ ყველაფერი ჩააგდო, პოლიტიკა ჩაუვარდა, ხალხი შეიძლება აუჯანყდეს და უმხედრდეს და შესაბამისად მის იმ საბანკო ანგარიშებს შეექმნა საფრთხე. იმისათვის რომ მოიმადლიეროს გარკვეული პოლიტიკური და ფინანსური წრეს გულები დასავლეთში, ხო? მიიღო ეს კანონი და უთხრა, კი, ჩემი ხალხი მოატყუე, კი, ჩემი ხალხი გადავაგდე, კი, ვერანაირი დაპირება ვერ შევასრულე, დავტოვე სასიამოვნოდ გაოცებული პირგაღებული ადამიანები, მაგრამ რა გინდა, ეს კანონი ხომ მივიღე? შესაბამისად მეკუთვნის დაცვა. მიხეილ სააკაშვილმა როგორ გაიკეთა დაცვა? არ არის უჭკო პოლიტიკოსი. კი, ეგონა ზოგიერთ სულელი, მაგრამ აი დავინახეთ ხო? გადარჩა ჯერ ეგერთი ძალაუფლება დაუთმო ამას ფაქტიურად. ეს იყო მოლაპარაკება იმის თაობაზე, რომ მოდი, შენ ცუ, მე ცუ, მე მოვალ, იქ ვიღაცებს დავიჭერ, შენ საზღვარგარეთ წახვალ და დაიწყო უკრაინის ლობირება. უკრაინაში დაიწყო სირბილი. შესაბამისად ხელშეუხებელი გახდა. მაგას ეხლა 100 წელი ვეღარ დაიჭერს. ამან მეტი ვერაფერი მოიფიქრა, იმან უკრაინა მაინც მოიფიქრა. და მიიღო ამ სექს უმცირესობების კანონი. ვაი ეს ბატონო შალვა, ვინაიდან თქვენ კანონებზე საუბრობთ, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი მოსმენებთან დაკავშირებულ კანონს ეხებოდა, ამიტომ აუცილებლად მინდა თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება აგზელებს მოსმენებს, არასამთავრობოებია მას ამბობენ, ხელისუფლება რა თქმა უნდა ამბობს, რომ ეს ასე არ ხდება. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ გისმენენ? ესე იგი, ცნობილ ფრაზას თუ გამოვიყენებთ, ერთ ბედს ქვეშა ვართ ლაბავ მე და შენ. მე მისმენენ 2005 წლის ივნისიდან სასამართლოს სპეციალური ნებართვით, როგორც ანტისახელმწიფოებრივ ელემენტს და შუამდგომლობას ხელი მოაწერა პროკურორმა კობერიძემ. დღემდე მისმენენ. ეს მე არ აღმაღივლებს, იმიტომ რომ რასაც აი აქ ვლაპარაკობ, იმაზე უარეს არსად არ ვლაპარაკობ არაფერს. ხო, მაგრამ მე მაინტერესებს აგერაგზის ჩემი მეუღლე ბელა. მას რატო უსმენენ? იმიტომ რომ მე შემომჩივის მიშველე რამე და ესე იგი მომაცილეს მომსმენებიო, მაგრამ მე როგორ უშველო, იქნებ ის არ არის პოლიტიკოსი, არ არის პოლიტიკაში ჩარეული და იქნებ მას მაინც ნუ მოусმენთ ბატონებო. რა თქმა უნდა, გაქანებული მოსმენა მიდის და რუსთავი 2-ის მიმართ მომხდარი ეს პრეცედენტი არ არის სამწუხაროდ ერთეული ან ორეული, ეს არის მასობრივი. მასობრივი მოსმენა და მე ისიც გითხრათ, ეხლა არ თქვათ რომ ეხლა აკურატებული მყავს ეს კაცი, მაგრამ ამ კაცმა დაგვაქცია ამჯერად და როცა შევარდნაძე გვაქცევდა იმაზე ვლაპარაკობდი, როცა მიშა იყო პრეზიდენტი იმაზე ვლაპარაკობდი, ეხლა ეს არის ფაქტობრივი რეჟიმის ლიდერი, ხო? პირველი მოსასმენი აპარატურა საქართველოში 2004 წელს 25 მილიონ დოლარად შემოიტანა ბატონმა ივანიშვილმა და გადასცა შინაგან საქმეთა სამინისტროს. პირველი მოსასმენი აპარატურა, თუმცა თავისთვისაც დაიტოვა და თვითონაც უსმენდა იმათ. ისინი იმას უსმენდნენ, ეს ამას უსმენდა. ანუ ნუ შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ამერიკული ფილმია შეშლილი მსოფლიო ყველა რო გარბის იმ ვიაბრაზნი ოქროსკე დაახლოებით აი ეს სიტუაცია ჩვენ სახელისუფლო ეშელონებში და სამწუხარო ისაა რომ იცვლებიან ხელისუფალნი, მაგრამ არ იცვლება ხელისუფლების სული, ფორმა, შეგნება, თუ აქვთ ასეთი ანტურაჟი და ჩვენი მიზანი, ლეიბორისტული პარტიის მიზანი, აი აქ შეკრებილი მამულიშვილების მიზანი არის რეჟიმის შეცვლა არსობრივად და არა ფასადურად და დეკორაციულად. მადლობა, მე მინდა აუცილებლად სიტყვა მივცე ბატონ გიორგის. ბატონ გიორგი, რატომ უნდა დაუჭიროს თქვენ დასკვნასავით მინდა რომ გააკეთოთ, რატომ უნდა დაუჭიროს ამომრჩეველმა მხარი ლეიბორისტულ პარტიას და ამჯერად უკვე შემოხაზოს ნომერი 20. მადლობთ, მივესალმები ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს. გამოთქმა ესეთი, ყველა ბუზი ბზუისო, ფუტკართან ყველა ტყუისო. ლეიბორისტული პარტია სწორედ ფუტკარივით ლეიბორისტული პარტიის ფუტკარივით შრომის შედეგად თავის დროზე იგივე თბილისში შემოღებული იქნა უფასო ოპერაციები გაჭირვებული ადამიანებისათვის. ლეიბორისტული პარტიის მისი ლიდერის ბრძოლის შედეგად ტარიფი იქნა დაკლებული ელექტროენერგიაზე და ამავე დროს გაზზე. ლეიბორისტული პარტიის ბრძოლის შედეგად შენარჩუნებული იქნა ბაღები, ის შენობები, რომელიც შემდგომ სამწუხაროდ გაიყიდა და უამრავი რამ შეგვიძლია იგივე უფასო სწავლება რო არის დღეს დადგენილი საჯარო სკოლებში, ეს სწორედ დამსახურება იმ ბრძოლისა, რომელიც თავის დროზე აწარმოა ლეიბორისტულმა პარტიამ, მისმა ლიდერმა და ჩვენ შეგვიძლია ეს შორს წაგვიყვანს ეს სია და ეს ყველაფერი გაკეთდა ოპოზიციაში ყოფნით. ეს გაკეთდა სასამართლო დარბაზებში, ეს გაკეთდა აქციებზე, ეს გაკეთდა მიტინგებზე, მივარდნებით, სხვადასხვა უწყებებში და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, დადგა დრო, დადგა ჟამი იმისა, რომ ლეიბორისტული პარტია მოვიდეს ხელისუფლებაში და ის ოცნებები, რაც ჩაიდო სწორედ 2012 წელს, აი მცრუ წინასწარმეტყველის ბიძინა ივანიშვილის მოსვლაში რეალურად ახდეს სწორედ ჩვენი მოსვლით ხელისუფლებაში და ამის გარანტი არის ის სიმართლის გზა, რომელიც გაიარა შალვა ნათელაშვილმა, რომელიც გაიარა ამ პარტიამ და მე დარწმუნებული ვარ, ამ ოცნებების განხორციელება შესაძლებელია თუ ესეთი მებრძოლი, მართალი ადამიანები მოვლენ ოცნებას უღარ ახსენებ. დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება ბატონო შალვა, ბოლო რეპლიკისთვის მე მინდა რა თქმა უნდა თქვენ დაასრულოთ დღევანდელი გადაცემა. აი რაც ბატონმა გაგამ ჩამოთვალა, ეს მიღწევები სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში ჩვენი გამარჯვების შემდეგ გახდა შესაძლებელი. 98 წელს გავედით პირველ, მეორე ადგილი იყო, მაგრამ დიდი რაოდენობა გავიყვანეთ დეპუტატების. საქართველო მიიღო უფასო საშუალო განათლება და მიიღო უფასო ბაღები, რომელიც დღემდე შემონარჩუნდა გარკვეული კორექტირებებით. 2002 წელს გავედით პირველ ადგილზე, მართალია არაუმრავლესობით, მაგრამ შევძელით დენის ტარიფის დაწევა 11 თეთრამდე თბილისში და 7 თეთრამდე რეგიონებში და სასწრაფო დახმარება უფასო ჯვარი ყველას გვეწეროს, ესაც მაშინდელი გაკეთებულია. ანუ მხედველობაში მაქვს რა, ჩვენი მისვლა ადგილობრივ თვითმმართველობაში გამარჯვებით ძალიან დიდ სიკეთეთ უჯდება ჩვენს ხალხს, თბილისს და მთელ საქართველოს, ეს გაითვალისწინეთ მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ უკან არ ვიხევთ, ჩვენ არ ვეკურებით, არ თანამშრომლობთ ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ და რაც მთავარია, ჩემო ძვირფასო საზოგადოება, ჩემო საქართველო, გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი რიგითი თვითმმართველობის არჩევნები. ჩვენ უნდა 15 ივნისს შევცვალოთ შევარდნაძე, სააკაშვილი, ივანიშვილი, ბურჯანაძის ზრდამომპალი რეჟიმი, რომელიც მათ ერთად შექმნეს. თუ ამას ვერ შევძლებთ, მაშინ საქართველო შეიცვლება და საქართველოს შეცვლის უფლება ჩვენ აღარა გვაქვს, მეგობრებო. ერთადერთი ალტერნატივა ვართ ჩვენ და ეს დროა ყველამ გავიგოთ, ვისაც მოუწონვართ, არ მოუწონვართ, მომხრესაც და მოწინააღმდეგესაც საქართველო ხო გვიყვარს ყველას, ხო? ჩათვალეთ, რომ დღეს საქართველოს ჩვენ ვჭირდებით. სხვა ვერავინ ვერ გაქაშავს ჩვენოდენას, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ შეკრული, არ შიგნით, არც გარეთ, ჩვენ თქვენ სულებთან ვართ შეკრული. ჩვენ თქვენი ნაწილი ვარ და აქ მინდა ეხლა არ ჩათვალოთ, რომ მე რაღაც ლირულ გადახვევას ვაკეთებ, ობიექტურად რაც გულმა მიკარნახა იმას გეუბნებით. 2008 წელი იყო, ხო? 8 წელი, ხო? როდესაც მე ძალიან მძიმე ოპერაცია დამჭირდა, იცით ეგ ისტორია ალბათ. ამ ოპერაციის აუცილებელი მოთხოვნა, მე რა თქმა უნდა ეს არ ვიცოდი წინასწარ, იყო გულის გაჩერება აუცილებელი. 40 წუთი ჩემი გული იყო გაჩერებული. ამას მერე ვკითხულობ სამედიცინო დასკვნაში. მაგრამ გაგრძელებაა საინტერესო. როდესაც დამთავრდა ეს ოპერაცია და გული უნდა აემუშავებინა დენის დარტყმით, თავისით ამუშავდა გული. მე ვპირდებით, რომ ეს გული არ გაჩერდება, სანამ საქართველო არ გადარჩება. მე წარმატებას გისურვებთ ბატონო შალვა, მაგრამ ისიც უნდა გითხრათ, რომ მე თქვენ ფაქტობრივად მოგატყუეთ, გადაცემას არ დაასრულებთ. თქვენ გადაცემას დაასრულებს თქვენი მეუღლე, რომელსაც როგორც თქვენ თქვით, უსმენენ და ახლა ჩვენც მოვუსმენთ მას. თქვენ გაქვთ ბოლო სიტყვა ამ გადაცემაში. დიდი მადლობა ბატონო შალვა, გისმენთ. ქალბატონო ბელა. არ ველოდი სიტყვას რომ მომცემდით ბოლოს, მაგრამ მე მინდა ასე დავასრულო დღევანდელი მშვენიერი ჩვენი შეხვედრა ჩვენ ამომრჩეველთან რეალურად შეხვედრა მთელ საქართველოსთან გიორგი და მინდა ერთი რამე უთხრა. ნუ გამოვეკიდებით რაღაც პროექტებს, რომელიც საქართველოში არა, ქვეყნის გარეთ იგეგმება და მათ აქვთ რაღაც ძალიან ლამაზი ბრჭყვიალა სახელწოდებები, ვარდები, ოცნებები, რაღაც იმედები. ვიყოთ რეალისტები, დაუბრუნდეთ საქართველოში. ქართულ ადამიანებს, ქართულ ხალხს ვკითხოთ, მათი პულსი მოვისმინოთ, მათი გულისცემა დავთვალოთ და უბრალოდ მინდა რომ ჩემ საქართველოს უთხრა ერთი რამ. მოდით არჩევნებზე იმისათვის, რომ სულ ყველამ ერთად მოუხაზოთ ქვეყნის მტრებს. შემოხაზეთ ნომერი 20. აი, ამიტომ უსმენენ. დიდი მადლობა. მე წარმატებას გისურვებთ ლეიბორისტული პარტია ნომერი 20. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. ჩვენ გემშვიდობებით მომდევნო სამშაბათამდე ნახვამდის. დიდი მადლობა.